ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე საინფორმაციო სამსახურის არის ახალი 12-ზე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. ამ წუთებში ხულოში კურორტ ბეშუმში შუამთობის დღესასწაულისთვის სამზადისი მიმდინარეობს. დღის პირველი საათისთვის ირ პრეზიდენტს ელიან. დაახლოებით ამავე დროისთვის ელოდებიან ბიძინა ივანიშვილსაც თავდაპირველი ინფორმაციით, რადგან წყვეტილი იყო, რომ ივანიშვილი ცალკე შეხვდებოდა მოსახლეობას, თუმცა ვრცელდება ინფორმაცია, რომ ის ოფიციალურ ღონისძიებაზე დასწრებასაც აპირებს. ამ დროისთვის ადგილზე 100-მდე სამარშრუტო ტაქსია მობილიზებული, რომლებითაც მთავრობის მხარდამჭერები ჩავიდნენ წარწერებიანი მაისურებით მე მიყვარს საქართველო. დღის განმავლობაში დაგეგმილია კონცერტები და დოღი, ადგილზე მობილიზებულია პოლიციის დიდი კონტინგენტი. ხალხის რაოდენობა თანდათან მატულობს, თუმცა ადგილობრივი მოსახლეობა ჯერჯერობით ცოტაა. Როგორ ემზადებიან ბეშუმში სტუმრების მისაღებად და როგორია განწყობა ამას ნოდარ ჩაჩუასთან შევიტყობთ, ის ახლა ხოლოში იმყოფება ნოდარ მოგესალმებით რისმენთ. Diaxopo televizis განმავლობაში თითქმის televizis განმავლობაში ხდებოდა ის ადამიანები რომლებიც გადაადგილდებოდნენ მარშრუტკები და თავად მარშრუტკებში არიგებდნენ უკვე ამ სამარშრუტო ტაქსებში არიგებდნენ ამ მაისურებს წარწერით მე მიყვარს საქართველო ისინი ეხლა სწორედ აქ იკრიბებიან თუმცა ჩვენ ჯერჯერობით აქ ვერ ვხედავთ ადგილობრივებს რომლებიც შესაძლებელია რომ აქ იყვნენ და აღნიშნავდნენ ამ დღესასწაულებს რადგან ტრადიციულად როგორც წესი ამ დღესასწაულზე იკრიბებიან ხოლმე როგორც თავად ხულოს მუნიციპალიტეტის და ბეშუმის მცხოვრებლები ასევე მაღალმთიანი აჭარის მცხოვრებლები და ასევე ტრადიციულად იმართება კულტურული ღონისძიებები. დღესაც იგივე მოხდება, ასევე დღესაც იგივე მოხდება და როგორც მე ამ წუთებში ვხედავ, აი უკვე აქ დაჯდა საქართველოს პრეზიდენტის თვითმფრინავი, რომელიც დღეს ოფიციალურ ღონისძიებას გახსნის და სავარაუდოდ დღევანდელ ღონისძიებას ასევე დაესწრება კოალიცია ქართული ოცნების ლიდერიც ბიძინა ივანიშვილიც. Მოსახლეობას ზემო აჭარელს ყველას მინდა მიულოცო შუამთობა, რომელსაც ზეიმობს მთლიანი აჭარა, მთლიანი საქართველო. ეს არის სახალხო ზეიმი, წესით არანაირი სხვა რამე ზედმეტი ჩარევები. წმინდა უბრალოდ სახალხო ზეიმია, რაშიც თვითონ ხალხი ღებულობს მონაწილეობას და სულითა და გულით მინდა მიულოცო შუამთობა ყველა მოქალაქეს. სახალხო ზეიმი შუამთობა რომელიც აქ ბეშუმში იმართება დაახლოებით 1 საათში სავარაუდოდ 100 არის ოფიციალურად გამოცხადებული 1 საათში აიღებს სტარტს და დაიწყება სწორედ ის ღონისძიებები რომელზეც მე თქვენ უკვე გესაუბრეთ ეს იქნება კულტურული ღონისძიებები როგორც ეთნოგრაფიული ასე ვთქვათ ცეკვები ძველი ხალხური ცეკვები ასევე აქ იქნება ჭიდაობა ძველი ქართული ჭიდაობა და დღევანდელ საღამოს კი უკვე დოღი დაასრულებს Titi Madluba, Kholodan პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა, მე შეგახსენებთ ამ წუთებში ხოლოში საქართველოს პრეზიდენტი ჩავიდა გუშინკის მესტიაში იმყოფებოდა. ქართველ პუტინისტურ ძალებს დასანრევი და არასაშენებელი ობიექტების სია აქვს ეს განცხადება მიხეილ სააკაშვილმა გუშინ მესტიაში მოსახლეობასთან შეხვედრაზე გააკეთა. პრეზიდენტმა ხაზი გაუსვა, რომ ზოგიერთი პოლიტიკოსივით ის იქ მხოლოდ არჩევნებამდე 3 კვირით ადრე არ არის. მისივე თქმით, ზოგიერთებს სვანეთში რძის მშენებლობაც არ მოსწონთ და მიაჩნიათ, რომ სვანეთი უგრძო და უშუქოდ უნდა იყოს. რათა უფრო მიმზიდველი გახდეს ტურისტებისთვის. სააკაშვილმა ასევე განაცხადა, რომ სვანეთში ყველაზე უფრო ინტელიგენტი ხალხი ცხოვრობს, ვიდრე მთელ საქართველოსა და ევროპაში. არსებობს სხვადასხვა პოლიტიკური ძალები საქართველოში, რომელთაც გარდა იმისა, რომ აქ გძელისია დასანგრევი ობიექტების, რომელიც შედის დაწყებული ხიდებიდან და შენობებიდან დამთავრებული ინსტიტუტებით, გძელისია, ასევე აქვს გძელისია არასაშენებელი ობიექტების. არა მხოლოდ ვერაფერს ვერ დაგვინგრევენ გრევის მოციქულები. Არამედ ვერაფრის აშენებაში ხელს ვერ შეგვიშლიან და ვერ შეგვიშლიან ამ გვირაბის აშენებაში ხელს ქართული ოცნების წარმომადგენლები ხოლოს რაიონის სოფელ ხოჯომის მოსახლეობას შეხვდნენ. შეხვედრა ხოჯომის ჯამესთან შედგა, სადაც პარასკევის ლოცვასთან დაკავშირებით სოფლის მოსახლეობა იყო შეკრებილი. ხოჯომელების ნაწილმა ხელისუფლებისადმი უკმაყოფილება გამოთქვა, ისინი იმ ფონზე, როცა აჭარლების უმეტესობა სამუშაო საძიებლად რეგიონს ტოვებს, აჭარაში თურქების მომრავლებას აპროტესტებენ. ნაწილი კი რელიგიურ საკითხს აყენებს და მუსლიმური სარწმუნოების დისკრედიტაციის შეწყვეტას მოითხოვს. ამ ბაირამობას რამეს გეტყვით. შემდასაბედნიერო დამხას აი თებშებიც აქვს. ისინი უყურებენ ამახსას, უყურებენ იმახსას და ეს ბრძენი ხალხია და ისინი თვითონ გამოიტანენ თავიანთ დასკვნას და მე ვარ აღფრთოვანებული ამ ხალხით. ჩვენ გვინდა რომ ჩვენ საქართველო იყოს მართლაც დემოკრატიული, მრავალპარტიული და ნორმალური ცხოვრება წავიდეს. ახლა ერთპარტიული სისტემაში ფაქტურად ჩვენ ვიყავით და არ გაამართლა კომუნისტურმა წყობა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის აჭარის ოფისის წარმომადგენლები 5 აგვისტოს ბათუმში დაგეგმილ ქართული ოცნების აქციას დააკვირდებიან. საიეს დამკვირვებლები აქციაზე სპეციალურ მაისურებში იქნებიან, რომელზეც წარწერა მონიტორი იქნება დატანილი. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ქართული ოცნების აქციებს გორში, ქუთაისსა და ოზურგეთშიც აკვირდებოდა. Gushin auktionze partiebistvis შეწირული თანხების გამო დაჯარიმებული 9 ადამიანს თორნება დაუყადაღეს ისინი აცხადებენ რომ სასამართლო მათ თანხის წარმომავლობის დასაბუთების საშუალება არ მისცა. Აუქციონზე გატანილი ქონები ღიად მხოლოდ ერთი მსურველი იყო დაინტერესებული. ჭაბო ამირეჯიბის ღია წერილის შემდეგ ბიზნესმენმა ვანო ჩხარტიშვილმა განაცხადა რომ დაჯარიმებულების თონების შეძენას და მათთვის უკან დაბრუნებას აპირებდა. თუმცა მყიდველის ვინაობა მხოლოდ 10 დღიანი პროცედურის გავლის შემდეგ შეიძლება დამშხანდეს. Რას ფიქრობენ პარტიაში ამის დარღვევას დღეს განცა პაპავაძე ცდილობს? Channel Peritash runs up this runs out. Cartuliots Namis Sargabot, Ganhorcelebuli, Egretzodebuli, Dao Sabutabeli, Shemot Irulobis Kamokushin Pinebi, Auction Sagaida, Kakedulia, Atik or Josakutreba, Androm Dotsnobia to Rap has Shigaida collection de Barebinavida, Mitisna Kotabicho and Amtemas and Dakoshavit Kushin the Auction Tadakovich Gutlia Gawis Albert, a cartulus Namis Adamian Suplebata that just committed this time Kobakitas Patantedo, two shades leba, no with Samat Dogomigachnes, Samatos Mirgadets for Eleba. It's a previous Dajan members and the Kashab to Samatliania to Arada, auctions, Anonir at Kavita to Aramaticonema. Mogoshimit, Sigi, Pache, Basasama, who's got that's what to live us, Tran Mucho, Sasam, who's got that's what to live the Arigo, Canoniri, Kitanga, Dinner, Sasam, Kumarshia, Pasa, East Kisabul, Birat, Starmotkina, Im Adamian, Romo, Bichim, and Cartulios, Nebis, what was Shemuti Rulebi, Matador Bunetaka, besides Armo, Basam, Adamianima, Starmo, Bachuanes, controls Palatas, Audit Samsa Horse, Konda Sabanko, Angaship, Dangadaris, Kobe, Carpulcone, Baby, Duli, Receipts, Takarik. Baby, the assassin, the Christian telling Nushats, Adgenuli, or give controls for Tashida, Shendek Sasama Sushi. Tusa Sasama Gomez Olivia Gaziera, as it what Indo, I'm Shentkovashi, controls Palatis Armatonibis Kanskadebas, Rom Radganico Matsurilo, Escone Batikos, the Dastur Devodam, Sarmova, Kitangan Diners, Asamplum, Kabaluri, Kadaskotoleva Miho, Ta Damianebi, only Saskondat, Naturally Goras, Samas, Utasiata, Shemusavali, Shemutruba Kondat Huti. Ოციათასები ამ შემთხვევაში ისინი 5 მაგი ოდენობით მაინც დააჯარიმა და საბურჯან საერთოდ ქონებები გავიდა აუქციონზე. Რაც შეეხება თვითონ აუქციონს, აუქციონი ამ შემთხვევაში ჩარჩოებში ჩაჯდა კანონის ჩარჩოებში, თუმცა გეუბნებით სასამართლოს გადაწყვეტილება არ იყო კანონიერი. Რაიმე არაოფიციალური ინფორმაცია ხომ არ გაქვთ ვინ არიან ახალი მესაკუთრეები? ახალი მესაკუთრეები ვინ არიან არ ვიცით. Ალბათ ადგილში გვეცოდინება, თუმცა გეტყვით რომ ბინები რომლებიც შეფასებული იყო 100,000-ით, 400,000-ით და ასე შემდეგ, აუქციონის ფასები, ესე ვთქვათ, ვაჭრობისას გაიზარდა დაახლოებით 2 მილიონამდე, 1,800,000-მდე და ასე შემდეგ. ანუ აქ პირდაპირ ჩანს თუ რასთან გვაქვს ჩვენ საქმე. Თქვენი აზრით გადაერიცხებათ თუ არა ეს ზედმეტი თანხები კერძო მესაკუთრეებს? მოგახსენეთ რომ როდესაც ესე ვთქვათ სახელმწიფო ედავება კონკრეტულ პირს დაუშვათ ვთქვათ 200,000 და მისი ბინა გაიყიდა 1,800,000-ით. აქ ხდება შემდეგი რამ 200,000 უნდა წავიდეს ბიუჯეტში, ხოლო 1,600,000 რაც ესე ვთქვათ ზევიდან დარჩა ამ შემთხვევაში უნდა გადაეცეს ამ პიროვნებას, ვის ქონებაც იყიდება. სახელმწიფო რა თქმა უნდა ამას არ იზრდება ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ ის ადამიანი ვინც ესე ვთქვათ ევაჭრებოდა ამ პიროვნებას რა ვაჭრობას მიმდინარეობდა ამ შემთხვევაში ის უბრალოდ სახელმწიფო ამის უკან დგას და დიდი საუბათობით 77 პრიმა მუხლი არის ახსრულების ეროვნული ბიუროს რითიც მოქმედებს ამ შემთხვევაში და ალბათ ეს ქონება გადაეცემა ნატურის წესით სახელმწიფოს პირველივე აუქციონის შემდგომ აქედან გამომდინარე ეს თანხა უკვე ალბათ ეს უკვე ჩვენ აქტივისტებს ჩვენ წევრებს არ დაუბრუნდებათ რა თქმა უნდა და ქონებას აიღებს სახელმწიფო დიდი ალბათობით. უღრმესი მადლობა. მორიგი აუქციონი 6 აგვისტოს გაიმართება ახალი მეპატრონეების ვინაობა კი უკვე 10 დღეში გახდება ცნობილი. მე შეგახსენებთ რომ სასამართლომ ქართული ოსნების სასარგებლოდ განხორციელებული ეგრეთ წოდებული უკანონო შემოწირულობების ბრალდებით 35 ადამიანი დააჯარიმა, მათ სასამართლოს მიერ დაკისრებული ჯარიმა არ გადაიხადეს, რის შემდეგ უკვე აღსრულების ეროვნულმა ბიურომ მათი უძრავი ქონება დააყადაღა, შემდეგ კი უკვე აუქციონზე გაიტანა. Დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში რვანცა პაპავაძე საუბრობდა. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით კახეთში მომხდარი ძლიერი სტიქიიდან 10 დღეში, რომლის შედეგად 40 სოფელი განადგურდა რეგიონის დამრებელმა და მათმა მოადგილებმა ცენტრალური ბიუჯეტიდან ხელფასის ორმადი ოდენობა მიიღეს. პრემიების სახით გამგებლებმა 6,000 ლარი აიღეს, დამრებლის მოადგილებმა კი 3,000 ლარი. პრემიების აღების შემდეგ ინფორმაცია კახეთის საინფორმაციო ცენტრის ლურჯანის დამრებლის მოადგილე დავით ბეჟაშვილმა დაუდასტურა. ბეჟაშვილი ამბობს, რომ პრემიას სტიქიის შემდეგ გათენებული ღამე მესამეები სანაცვლოდ მიიღეს. Თავად წითი დაზარალებულ ოჯახებს კი მთავრობამ თავდაპირველად შხამთი მიწათები დაურიგდა სატყვისთან დაზიანებული ბაღბენახის შესაძამლად, შემდეგ 2 ტომარა ფქვილი 10 კილოგრამი შაქრის ფხვნილი და 3 ლიტრი ზეთი დაარიგდეს, მოგვიანებით 5 კილოგრამი კარტოფილი და 2 ცალის არაცხის ფხვნილი. Ამასთან პრემიერ-მინისტრის განცხადებით წითი დაზარალებულთა პირველი კატეგორია აგვისტოში 1300-დან 1500 ლარამდე მიიღებს, მეორე კატეგორია 800-900 ლარს, მესამე კი 300-500 ლარს მიიღებს. Წითი დაზარალებულ გლეხებს სასოფლო სამეურნეო სამუშაოებისთვის აღებული საბანკო კრედიტის დაფარვა 1 წლით გადაუვადდათ. Ცხინვალის დეპარტამენტ თავრობამ საქართველოსთან ერთად წოდებული სახელმწიფო საზღვრის გასწვრივ სასაზღვრო ზონა დაადრინა. დადრენილება ცხინვალში გუშინ მიიღეს. განისაზღვრა ერთად წოდებული სასაზღვრო ორგანოების ოპერატიული მუშაობის, ასევე სასაზღვრო ზონაში შესვლის, გადაადგილებისა და სასოფლო სამეურნეო სამუშაოების წარმოების წესები. დეპარტოს სასაზღვრო სამსახურის უფროსის სერგეი კოლბინის განცხადებით, ერთად წოდებული საზღვარი ჯერ გამარჯვებული არ არის, თუმცა დემარკაცია უკვე დასრულებულია და ამჟამად მოსახლეობას ახსნა განმარტებებს აძლევენ. ერთად წოდებული სახელმწიფო საზღვარი სამხრეთ ოსეთის ყოფილი ავტონომიური ოლქის ადმინისტრაციული საზღვრის ხაზს ემთხვევა. საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილის დროგა გომიაშვილის თვითმკვლელობის ფაქტს ერთ-ერთი ვერსიით სამსახურიდან გათავისუფლებას უკავშირებენ. გარდაცვლილის მეგობრები ამბობენ, რომ სამსახურიდან გათავისუფლების შემდეგ ის დეპრესიაში იმყოფებოდა. ასევე გარდაცვლილის მეგობრის თქმით, გომიაშვილმა გარდაცვალებამდე რამდენიმე წუთით ადრე მას მოკლე ტექსტური შეტყობინება გაუგზავნა და სთხოვა, რომ მისი შვილებისთვის მიეხედა. შეახსენებთ, რომ გომიაშვილი გუშინ ტაბიძის 35 ნომერში მდებარე საკუთარ სახლში, რომელშიც სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობდა, გარდაცვლილი იპოვეს. საქმეს სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით აღიძრა. გომიაშვილი საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე სალომე ზურაბიშვილის მინისტრობის დროს იყო, რომლის დატოვების შემდეგ მან საქმიანობა ბიზნეს სფეროში გააგრძელა და ამჟამად კავკასიასა და შუა აზიაში კომპანია ტოიოტას აღმასრულებელი ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობა ეკავა. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პოლიტიკური პარტიების რეგისტრაციის ვადა ხვალ საღამოს 6 საათზე იწურება. ბოლო მონაცემებით რანაცხადი 30-ზე მეტმა პოლიტიკურმა სუბიექტმა შეიტანა. საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებისა და პარტიული სიების წარდგენის ვადა ცესტროში 1 სექტემბრამდე გაგრძელდება. Პოლიტიკურმა პარტიამ შემოიტანა განაცხადი რეგისტრაციის შესახებ. 13-მა მათგანმა უკვე გაიარა რეგისტრაცია. ეს პროცესი გრძელდება და განსაკუთრებულ სირთულეებს ალბათ არ ველოდებთ. ეთერში ახალი 12-ზე თობულეთში სოფელ საჩინოში ქართული ოცნების წევრებთან შესახვედრად გამოსულ მოსახლეობას შეკრების ადგილზე ადგილობრივი საკრებულოს წევრი ალეკო კაკაბაძე და სოფლის რწმუნებული გოჩა ბროლაძე დახვდნენ. მოსახლეობა დაიშალა შეხვედრის ჩასატარებლად, მის უგია ცაგარეიშვილს კი ადგილზე სოფლის სახელით მოსაუბრე რამდენიმე ნასვამი მამაკაცი დახვდა, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ მათ სოფელში ყველაფერი კარგადაა და ხალხი კმაყოფილია. Შეგიძლია უპატაკო შენ ხელმძღვანელობას, რომ არგად არის საქმე გაკეთებული. მინდა ბაჩოს დაურეკე ახალაელს, მინდა მაშალომეძეს და შენ ბელაც, მიშა სააკაშვილს თუ დაურეკავ, უპატაკეთო. მაგრები ვარ, და გავიმარჯვით შენ, რომ ხალხი დააშინო რა. კაცმა, გამგებელმა, ეს თუა შენი მოვალეობა, და ეს არის კანონის დამკვირვა. აი ეს ყველაფერი არის კანონის დღეიდან, იცი რა არჩევნები დაინიშნა? იცი ხო? აბა როდის არის არჩევნები, იცი? აი ეს ხა რაც შენაკ იჩალიჩე. რაც გააჩალიჩე. ეს სიბინძურა არის კანონის დამკვირვა. ამას გადავცოთ აუცილებლად უწყებათა შორისო კომისიას. აუცილებლად. უამრავს მოგიყვან, უამრავს მოგიყვან. რომ თქვა რომ უამრავს მოგიყვან, უამრავს და სირცხვილია, ძმაო, ესეთი რაღაც. ეს არის პირველი შემთხვევა საჩინოში სოფელში, რომ აგერდგას გამგებელის მანქანაც საკრებულოს წევრის, საკრებულოს წევრიც აქ არის, გამგებელიც აქ არის. მოიყვანეს თრალი ამაკაცები შემოგოჭრა შეხვედრაზე, როდაც ჩაშალუნეს შეხვედრა, დაზაფრეს ხალხი, დააშინეს. თქვენ ახილეს რომ არ მოსულიყავით აქ შეხვედრაზე? მე გადატომ და არ მოსულიყავი. არა, გაგაფრთხილეს ისე? ვერც გამიბედავი. დანარჩენები? დანარჩენებს ალბათ ეშინია ზოგს, რომ ვერ მოდიან. მე ყველა ხალხს ვემსახურები, ოპოზიცია ჩემთვის ერთია და პოზიცია ჩემთვის ერთია. კი, არა, მოსახლეობა გააფრთხილა, გაუშვა სახლში შეხვედრა მაქალია. არა, გაუხსნებია კაცო, მაგე დაინახავთ, ვინც არის და ვინ არ თქვენი მომხრე. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზურაბ აბაშიძე ქვემო ალექსეევკის მოსახლეობაში ხვდა შეხვედრაზე სამდორის მაჟორიტარობის კანდიდატმა ინფრასტრუქტურულ და კომუნალურ პროექტებზე ისაუბრა, რომლის მოგვარებასაც ქართული ოცნება არჩევნების შემდეგ აპირებს. მოქალაქეების თქმით, მათ ამ დრომდე არ მიეწოდებათ რაზი გაუმართავია წყალდაყვანილობაც. Arts Galia, Arts Gazia, Arts Zari, Arts Sahiro, Arts Autobusi, Gotmosi, Kapiki, Gaza Sahadi Guag. Gaz is Gawan, Daisres, Echel, Andre Shida. I Mokobedomo, Gazi, Algoram, Delimitari, Askomus, Iristan. The Ozamet is Augusta, Adamas, Sashakan, Sicily. Elementary school. Very kushebia, so that's elementary as canalization. I was normal. So to speak, the Buddha story down problems. Mugarama, Kurvats, Nagaya, Metzretz, Zargadachi. Should be David, raise problem, we can never get that. It obviously potelihta, but Hartulios Nobispotis majority deputat of Standidatma used its Ministro Samukalako Restri, Potis Restripotis, Horoblatari district, Bistaubaza dance had the bit Mimarta. Veselias Opicelluri, Missa Martipochi, Jerusalem, Kuchanomeri, Ostachid Metifneba, Amissa Martemisidari district, Bistahoba Samukalako Restri, Sakutari Helmut Aritsakis, Klobelma, Ilia, Kvartshau, and Dastura. ერთადერთი რამ რაც ძალიან მაწუხებდა მეც და ალბათ ფოთის ამურჩევლის გარკვეულ ნაწილს ეს იყო ის რომ ამბობდნენ რომ ეკაბესილი არ არის ფოთელი. Ამიტომ მე დღეს მაქვს შესაძლებლობა ეს გადაწყვეტილება მივიღო და გავხდე ფოთის მაცხოვრებელი. Მადლობა ბატონ ილიას ამისთვის რომ მომცა ამის შესაძლებლობა. Ფოთელი რო გამختارიყო უნდა ჩაწერილიყო ფოთში. მე შევთავაზე შეგიძლიათ ჩემთან ჩაეწეროთ. დათანხმდა. Misamarti chemi poti Jerusalem zozda chudmetchi. ქართული ოცნების ფოთის ორგანიზაციის აქტივისტებს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა კოალიციის ფლაიერები და გაზეთები დაუხიეს. ინციდენტი მაშინ მოხდა, როცა ქართული ოცნების მხარდამჭერები კოალიციის ფლაიერებს და გაზეთებს ქალაქის ცენტრში არიგებდნენ. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ფოჩი ეკაბესელია მიიჩნევს, რომ ხელისუფლებამ დაარღვია მემორანდუმი, რომლის დაცვისკენაც პოლიტიკურ პარტიებს თავად მოუწოდებდა. მემორანდუმი წინა საარჩევნოდ პარტიების ქცევის წესებს განსაზღვრავს. დეპუტატობის კანდიდატი ინციდენტში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს ხედავს და ამბობს, რომ ქართული ოცნება ამ ინციდენტს სამართლებრივ მსვლელობას მისცემს. ერთ-ერთმა ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული პარტიის წევრმა ირაკლი ნაჭყებიამ გამოგვართვა გაზეთი, რის შემდეგაც მან ჩვენ დაგვიძახა, დახია ეს გაზეთი და შეაყარა ჩვენს ერთ-ერთ აქტიურ მონაწილეს სახეში. Აი ამის შემდეგ ჩვენ გავაგზავნეთ მაინც ეს გაზეთების დარიგება და რამოდენიმე წუთის შემდეგ გამოიარა უშიშროების მანქანა. Დაგვაკვირდა მოგვაყენა სიტყვები შეურაცხყოფა. Საარჩევნო კამპანიის ხელი შეშლა იშება სისხლის სამართლის წესით. ეს დანაშაული ჩაედინა დღეს ფოთის უშიშროების სამსახურის თანამშრომლებმა, რომელთაც ამ ახალგაზრდებს მიაყენეს სიტყვები შეურაცხყოფა, ადგილი ჰქონდა ხელი შეშლას ამ კამპანიის წარმართვის დროს, ადგილი ჰქონდა მცდელობას მათთვის ინფორმირების დროს ჩაშილიყო ეს ინფორმაციული სამუშაო რომელსაც ახალგაზრდები აწარმოებდნენ. Партия თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარე ზურდიჩი კახაკუკავამ შეხვედრები ურთაში დარჩელსა და განმუხურში გამართა. მან ზურდიდელებს საარჩევნო პროგრამა გააცნო, პრობლემები მოისმინა, როგორც უკავა აცხადებს რეგიონში უკიდურესი სიღატაკეა. $1 მილიარდი პროდუქცია შემოდის დღეს თურქეთიდან. იუსტიციის სახლების აშენება და ფანტანების აშენება ეს არ არის რაიონის და საერთოდ ქვეყნის განვითარება. ეს მიხეილ სააკაშვილს მინდა უთხრა. Აი აქ უკვე მერამდენე სოფელში ვარ ჩვენ ზუგდიდის რაიონში და არავის არ ჭირდება აქ მაგის აშენებული იუსტიციის სახლები. ხალხს ჭირდება სამუშაო პირველ რიგში დასაქმება, ადამიანებს ჭირდებათ წყალი, ადამიანებს ჭირდებათ გზა, ადამიანებს ჭირდებათ გაზი. Აი ეს პრობლემები არის მისახედი და კიდევ ერთხელ მინდა გავუმეორო ის კარგად განათებული იუსტიციის სახლი და პლასმასის პალმები და ფანტანი აი აქ არც ამ ადამიანებისათვის და არც სხვა სოფლის მოსახლეობისათვის არანაირი შეღავათი არ არის. პრემიერ-მინისტრი რაჭაში იმყოფებოდა ვანო მერაბიშვილმა ხიხამთის სათიბებზე მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა, მოგვიანებით მოსახლეობა შეხვდა და სამთავრობო პროგრამა გააცნო. მერაბიშვილმა მეცხოველეობის დარგის განვითარებასა და ხიხამთის მსგავს ალპურ სათიბებზე თივის თანამედროვე ტექნიკით მოპოვების პერსპექტივებზე ისაუბრა. ხიხამთა ზღვის დონიდან 2000 მეტრზე მდებარეობს და 3000 ჰექტარ ფართობს მოიცავს. ადრილზე ცოტა ხნის წინ დასრულდა მისასვლელი გზის რეაბილიტაცია, რის შემდეგაც სათიბებზე სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შეყვანა იგეგმება. გზაგაკეთდეს და სხვაგან რა. Თქო უნდა ჩვენი საბოლოო ამოცანა რა. Თორსელიცაში აქ უკვე პრაქტიკულად აქ უნდა იყოს თავარი TV-ის წარმოება. Საბოლოო ჯამში ის გამოიწვევს TV-ის გაიაფებას. და თავარი თივა ხა ზაფხულის საძოვრები არ გვაკლია. თავარია ზამთარში თივა იყო. ჩვენ ახლა გამოვკვეთ საკმაოდ სოლიდური თანხა და ვიწყებთ სისტემატურ აცრებს ბარში საქართველოს. თურქულის აცრა დაიწყო. Ჩვენ გვინდა 21 საუკუნის საქართველოში აღარ უნდა არსებობდეს საქონლის ესეთი დაავადება, ეპიდემიური დაავადებები, როგორიც არის თურქული, ჯილეხი, ბრუცელოზი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ადგილი იყო აუთვისებელი 30 წელიწადია აქ არ მოთიბურა. ეს ძალიან კაი რამე გაკეთდა ეს თელი რაიონისთვის რაჭამდეტი პრემიერ-მინისტრი იმერეთის გუბერნატორთან ერთად ხარადაულის რაიონში იმყოფებოდა მათ მოინახულეს ყოფილი ინფექციური საავადმყოფო შენობა, სადაც მთავრობის ჯერმის მიხედვით ახალი საავადმყოფო უნდა აშენდეს. ამის შემდეგ მერაბიშვილი ხარადაულის გამრეობაში მივიდა და დახურულ კარს მიღმა გამრეობის თანამშრომლებს შეხვდა, თუმცა სხდომათა დარბაზში შესვლა ვერ მოახერხა ხარადაულის საკრებულოს დეპუტატმა რესპუბლიკური პარტიიდან. პრემიერ-მინისტრის მედიასთან კომენტარი არ დაუკეთებია. ჩვენც ცდილობით გადაგვეღო ეს კადრები, თუმცა მასთან მხლები ორი ოპერატორი ხელს გუშლიდა გადაღებაში, ასევე დაცვის წევრები. მოგვიანებით პრემიერმა, გუბერნატორთან და ვანის გამგებელთან ერთად, ასევე იყო მინისტრი ჯანდაცვის ზურაბ ჭიაბერაშვილი გადაინაცვლა საავადმყოფოში. საკრებულოს წევრს ჩემ შენობაში ვერ შემოვედი და აქ რაიმე სამართალზეა ლაპარაკი, რაიმე კანონზეა ლაპარაკი და სხვათა შორის კიდევ ერთი ჟურნალისტები ეს შენობა არის საერთოდ ოკუპირებული შენობაა. ამ შენობაში ჟურნალისტებს არ უშვებენ აქვეა ზღიას თომებზე, საკრებულოს თომებზე არ უშვებენ ჩეულებრივ რიგით ამომრჩევლებს. აქ რაღაც თავისებური წესებია. მე ბრიფინგი ვერ ჩავატარე აქ, როცა შენობის რიგით მიმიტეს კინოდარბაზზე. დღეს კიდევ ერთხელ კარგად ხედავ ჩვენ რა სახელმწიფოში ვართ და ბატონ ივანოს როგორი სახელმწიფოს აშენება უნდა. კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა კი სიმონეთი მოინახულა. ნიკოლოზ რურუამ დავით კლდიაშვილის სახლ-მუზეუმი დაათვალიერა და მუზეუმის თანამშრომლებს დაესაუბრა. მისი თქმით, უახლოეს მომავალში მუზეუმს სარემონტო სამუშაოები ჩაუტარდება, თანამშრომლებს კი ხელფასები გაეზრდებათ. დავით კლდიაშვილის სახლ-მუზეუმი კულტურის სამინისტროს დაქვემდებარებაში გადავა. შეხვედრისას ასევე დაიჯერმა 2012 წლის სექტემბერში კლდიაშვილის 150 წლის იუბილეის აღნიშვნა. მუზეუმში მუშაობს ადამიანები, ვისაც ჯერჯერობით ძალიან დაბალი ანაზღაურება აქვთ, ფიქრობთ მათი ხელფასების გაზრდას, იმიტომ რომ ეს ადგილი გვინდა გავახადოთ ესეთ მიზიდულობის წესით ჩვენი სკოლის მოწაფეებისთვის. დავით კლდიაშვილი მოგესმათ კლასიკოსია, ვისაც ვასწავლით სკოლის პროგრამაში სავალდებულოში. ამიტომ აქ მე მინდა რომ ძალიან ბევრმა სკოლამ სისტემატურად ატაროს თავისი ბავშვები. რადიო ჰერეთის საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებას კვლავ აპროტესტებს ჰერეთის დირექტორი. აცხადებს, რომ რადიო ცხელი შოკოლადის წარმომადგენლებს სასამართლო პროცესზე რიგი დოკუმენტაცია აკლდათ, რომლის წარმოდგენაც მათ სასამართლომ 3 აგვისტოს დაავალა. რადიო ჰერეთი კომპანია Media House Telecom-ს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებაზე ედავება, რის შედეგადაც რადიო ცხელი შოკოლადი თბილისში მაუწყებლობს. სამაუწყებლო კომპანია ჰერეთის დირექტორი რამაზ სამხარაძე კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას ლიცენზიის არასამართლებრივად გაცემაში ადანაშაულებს. ამასთან სამხარაძე აღნიშნავს, რომ სასამართლოზე Media House Telecom-ის ინტერესებს ეთიკის ქარტიის მდივანი დავით კლდიაშვილი იცავდა, რაც მათთვის მიუღებელია. სასამართლო დავა 7 თვეა მიმდინარეობს, შემდეგი სხდომა 10 აგვისტოსაა ჩანიშნული. სასამართლო სხდომებზე გაირკვა, რომ Media House Telecom-ის დამფუძნებელს ვიდეოფონს, სინამდვილეში ვიდეოფონი არ ქვია, ქვია Telecom AG, რომელიც არის ასევე გერმანიაში რეგისტრირებული, რომელსაც აქვს აბსოლუტურად სხვა საწესდებო მონაცემები და მთელი ამ ხნის განმავლობაში Media House Telecom-ს, იგივე რადიო ცხელ შოკოლადს, ჩვენთან და კომისიაშიც მიჰქონდა საბუთები იმის შესახებ, თითქოს მათი პარტნიორი იყო კომპანია ვიდეოფონი. ანუ დღემდე გაურკვეველია, არის თუ არა პირდაპირ ანირიბათ რადიო ცხელი შოკოლადის მფლობელი ოფშორულ კომპანიაში რეგისტრირებული. ეთერში ახალი 12-ზე დაუცხოეთში მიმდინარე მოვლენები დაეროს გენერალურ ასამბლეაზე სირიასთან დაკავშირებულ ბოლო რეზოლუციას 133-მა სახელმწიფომ მხარი დაუჭირა. 31-მა თავი შეიკავა 12-ი წინააღმდეგ მისცახმა. მათ შორის რუსეთმა და ჩინეთმაც ოფიციალურმა მოსკოვმა დაგმო რეზოლუციის მიღება და მას სირიაში სამშვიდობო პროცესის ჩაშლის მცდელობა უწოდა. გენასამბლეის რეზოლუცია სარეკომენდაციო ხასიათისაა. Mr. President, we would also like პირველ ყოვლისა მადლობას ვუხდი არაბული ჯგუფის თავმჯდომარე საუდის არაბეთის ელჩს დღევანდელი რეზოლუციის ამ სახით წარმოდგენისთვის. მნიშვნელოვანია, რომ სამჯერადი ვეტო შემდეგ ვერაფრით ვერ ხერხდებოდა ვერც პასუხისმგებლობის აღება და ვერც საჭირო ზომების გატარება. Yes, Mr. President. Რეზოლუციის მიღება მისასალმებელია, ვინაიდან პარალიზებული უშიშროების საბჭოს ფონზე ბაშარ ასადის ტერორი დამასკოში ვრცელდებოდა. Israeli Iran's Taus Verdes Mebadanatsa Iranis Hadaro Sakmeta Ministries Modlem Iranis Birtul Share Bistavi and Asatilabat Araris Damurz Kulitelawima, Iranis Atomur Sadrub Zetaudas Mamuatos. Tasaratishops from Irani Birtulirak Sam Hadrom is Nebis Ramu and Abstadani or Obspral the Bebstats Hadapsom, Birtuli Programma must follow them Shidobiani Misnis to Shirdaba. Most of Shidamar to Sardan Debo Press Conference as the Iranelma Diplomat Materianist in Agder Tasalati Sanctium Zetrata Commentary. Visit with Akahali Arab period of growth that it's Elia Irans Andalur Irobebshield of Soroba Ministries Modler Gyro Special Rich Armo Madrelis, Kopiananis Dada Roma Satramo Maura. Cannot be open ended. It is urgent that our consultations Sukhwa Rum Ushishobi Sabjo Zogert, it's every Gamoan and Sam Shudobog Machavarda, Daman Posti Dadova. Diplomatist Andali Belarus და შვედეთ შორის ბელარუსის ხელისუფლებამ აიძულა შვედეთის ელჩი ქვეყანა დაეტოვებინა. ოფიციალური სტოკჰოლმის საპასუხოდ ქვეყნიდან ბელარუსის ელჩსა და ორ დიპლომატს აძლევს ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობის დაძაბა. ერთი თვის წინ შვედური PR კომპანიის მიერ ბელარუსში დემოკრატიის მხარდამჭერი პროკლამაციების გავრცელებას მოყვა. Ოფიციალური მინსკი ქვეყნიდან შვედეთის ელჩის გაძევებას უარყოფს. საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ შვედ დიპლომატს საროტაციო ვადა ამოეწურა. Belarus შვედეთის ელჩი არ გაუძევებია, მას აკრედიტაცია არ განუახლეს. ბატონმა სტეფან ერიკსონმა მინსკში 7 წელი იმუშავა, რაც საკმაოდ ხანგრძლივი დროა. ამ პერიოდის განმავლობაში მისი საქმიანობის მიზანი ბელარუსსა და შვედეთის შორის ურთიერთობების გაღრმავება არ იყო. იგი პირიქით ამ ურთიერთობების საზიანოდ იქცეოდა. Elchis Gashwebis Swamizeze საუბრობენ სტოკჰოლმში. შვედეთში მიაჩნიათ, რომ სტეფან ერიკსონი დემოკრატიის მხარდაჭერისთვის გააძევეს. შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ტვიტერის საკუთარ გვერდზე ამბობს. ლუკაშენკოს რეჟიმმა შვედეთის ელჩი ადამიანის უფლებების აქტიური დაცვისთვის გააძევა, რაც შემაშფოთებელია. საპასუხოდ სტოკჰოლმში ახლად დანიშნული ბელორუსიის ელჩის ხილვა არ გსურს. კიდევ ორ დიპლომატს კი ქვეყნის დატოვება მოვთხოვეთ. სტოკჰოლმსა და მინსკს შორის დიპლომატიური ურთიერთობა ერთი თვის წინ დაიძაბა, როდესაც ერთ-ერთი შვედური PR კომპანიის ორგანიზებით მცირე ზომის თვითმფრინავებმა ბელარუსის საჰაერო სივრცე გადაკვეთეს და მინსკის სიახლოვეს 800-მდე სათამაშო დათვი ჩამოყარეს ზედმიმაგრებული პროკლამაციებით. აქციის მიზანი ბელარუსში ადამიანის უფლებებისა და სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა იყო. ამ ინციდენტის გამო ალექსანდრ ლუკაშენკომ საჰაერო ძალების ხელმძღვანელი და საზღვარგარდაცვის უფროსი თანამდებობებიდან გაათავისუფლა. ბელარუსიელი ბლოგერი ანტონ სურიპი ანიკი სათამაშო დათვების ფოტოების ინტერნეტში გამოქვეყნებისთვის დააპატიმრეს. ოფიციალური სტოკჰოლმის ელჩის გაძევებას დათვების ისტორიასაც უკავშირებს, თუმცა ბელარუსის ხელისუფლება ამ ორ მოვლენასთან კავშირს უარყოფს. Დაახლოებით კიდევ ერთხელ უბრუნდებით ხულოს, სადაც კურორტ ბეშუმში დღეს შუამთობის დღესასწაული იმართება. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ჩვენ კურორტ ბეშუმს. ამიტომ ჩემო მეგობრებო, ბევრი ხარ და ამიტომ ყვირი ვარ, რომ მოგაწვიროთ ხმა. მაგრამ მაგარი ხალხი ხარ. და მე ერთი რამ მინდა გითხრათ, აგერტი ვარ მე იქიდან კი არ მოგვმართავთ რაღაც გორაკიდან გიყურებთ ქვემოდან ზემოთ თქვენ ხართ ზემოთ მე ვარ ქვემოთ იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა არის ვიყოთ თქვენი ერთგული მსახურები თქვენი სამკვლევები თქვენი ყველანაირი დარდის გამზიარებლები. Თქვენთვის და თქვენთან ერთად ნამდვილად ჩვენ შევქმნით უკეთეს ქვეყანას, შევქმნით უკეთეს საქართველოს. Ჩვენი შვილები იქნებიან ბედნიერები. Ჩვენ შემდგომ გამარჯვებას ყველაფერი წინ ვერ დაუდგება და ჩვენ აუცილებლად გავალთ სამშვიდობოზე, როგორც არასდროს ავარ დაწმუნებული ამაში. და ბოლოს მინდა გითხრათ, საქართველოს თავრობა არ ყოფილა ასეთი ძლიერი მე შევახსენებთ ეს იყო ხულოს რაიონი ბეშუმი, სადაც შუამთობის დღესასწაული იმართება და შეკრებილ მოსახლეობას მიმართა საქართველოს პრეზიდენტმა. Მე ასევე შევახსენებთ, რომ ერთ ცოტა ხანში ელოდებიან ბიძინა ივანიშვილსაც. Გადამუშებას უცხოეთის ახალი ამბებით განვარძობთ. მოსლოვმა სპეკულაციები უწოდა მოარულ ხმებს რუსეთის ფედერაციის მიერ ასადის რეჟიმის შესაძლო სამხედრო დახმარების თაობაზე. რუსეთის ფედერაციის თავდაცვის სამინისტროს გენერალური შტაბის ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით BBC იუწყება, რომ სამი რუსული სამხედრო ხომალდი სირიის აპორტ ტარტუში გერმავ შესვლას რუსი სამხედროების განცხადების გერმები ტარტუს პორტში მხოლოდ ლოჯისტიკური მიზნით შეიძლება შევიდნენ, რის სრული უფლებაც მოსკოვს აქვს. შეერაღებული დაპირისპირება სირიაში 17 თვე გრძელდება და მას უკვე 20,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა სირიაში დაახლოებით 30,000-მდე რუსეთის მოქალაქე ცხოვრობს. But Moscow insists he was nothing more. მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩატარებული რეიდების შედეგად პანამაში 1 ტონაზე მეტი კოკაინია ამოღებული. სპეცოპერაციის დროს პოლიციის მიერ დაკავებულ მსოფლიო მხოლოდ 1 სატვირთო მანქანაზე 337 კილოგრამი ნარკოტიკი აღმოჩნდა. მთლიანად 3 წლის განმავლობაში პანამის პოლიციამ 6 ტონაზე მეტი სხვადასხვა სახის ნარკოტიკის ამოღება შეძლო. წყალდიდობა ინდოეთში ძლიერი წვიმის შედეგად მდინარე ბაგირატი ადიდა და კალაპოტიდან გადმოვიდა. ბოლო მონაცემებით 4 ადამიანი დაიღუპა, 100-ზე მეტი კი ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. ადიდებულმა მდინარემ 150 სახლი და რამდენიმე ხიდი წაიღო. სტიქის ზონიდან მიმდინარეობს მოსახლეების ევაკუაცია. იტალიაში კი ევროპის ერთ-ერთი უდიდესი ფოლადის ქარხნის შესაძლო დახურვა მუშებმა დააპროტესტეს. ხელისუფლებამ ქარხნის დახურვის გადაწყვეტილება გარემოს დაბინძურების საშიშროების გამო მიიღო. ქიმიური ნივთიერებების გაჟონვამ დაავადებების რაოდენობა მკვეთრად გაზარდა. მუშების განცხადებით ქარხნის დახურვის შემთხვევაში 12,000-მდე ადამიანი დაკარგა სამუშაოს. მოსამართლეები აცხადებენ, რომ ქარხნის კვამლი და მტვერი ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს და უკვე 386 ადამიანია დაღუპული. პროკავშირების განცხადებით მუშები სამსახურის შენარჩუნებას ითხოვენ. ილვას ფოლადის ქარხანამ 2011 წელს 8,5 მილიონი ტონა ფოლადი აწარმოა. გარემოს და ჩვენი სამუშაოც თანაბრად უნდა იყოს დაცული, მაგრამ ამ გზით 20,000 მუშის გათავისუფლება უსამართლობაა. ეს ძალიან რთული საკითხია. ყოველთვის არსებობს უთანხმოება გარკვეულ საკითხებზე, მაგრამ ამან არავინ არ უნდა დააზარალოს. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები ეთერში 3-ზე დავრუნდებით.